Kardonis televizijos pirda bir fırsatı. Ახალი ამბები, რომელსაც მარნეულის ტელევიზია გუნდთან ერთად მე ნინო კერვალი და ხელოსალახი წარმოგიდგენთ. Selamlayıram hepinizi. MARNEULI televiziyasının komandasıyla birlikte ben Salı Salahlı ve Nina Kırvalışvili'nin təqdim edeceği haber baxışı efirdədir. MARNEULI Muzxelişvili'nin kuçası, MEKUS Eskolis Mimdebari teritoriyası, MEŞÜDE KLASEL MOZARTS AVTOMOBİLİ DAYACAKAM. ÇÖNİ GADAMGE BİÇGÜPİ, ŞEM TÖVİS ADGILASİM QOPEBODA. Քალაქ მარნეულში ნომერ 6-ე საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე სკოლის მოსწავლეს ავტომობილი დაეჯახა. Როგორც ამავე სკოლის დირექტორი ჩვენთან საუბარში აცხადებს, ეს არაა პირველი შემთხვევა. გამოსავალს კი სიჩქარის შემზღუდველ ნიშანსა და ზებრა გადასასვლელში ხედავს. გაკვეთილები შენი, როცა დასრულდა გაკვეთილები, ნუ ბავშვები რო გამოვიდნენ, ბავშვი გადადიოდა გზაზე და მანქანა დაეტაკა. Gamosavals ხედავ ერთი ის დგას რაგი იქ პირდაპირ სკოლისინ გადასასვლელი რო თხილათ რომ ბავშვები გადადნენ მეორე საჭირო არის რომ აი აქ დაყენდეს იმიტომ რომ ძირითადი massa მოსწავლეების მშობლების მანქანებით რო აკითხავენ აქიდან შედიან ან უნდა დადგეს ყვითელი გამართლებელი ნიშანი რომ ნელა გაიარონ ზებრა გადასასვლელი წაუძლა ადრე იყო აქ ის წოლი არა იმას რომ უძახიან რა ესეთი და ერე მოიშალა და გასაკეთებელია ეს რა შეიძლება მანქანები ამადგენს რომ ესე იგი დიდი სიჩქარით არის არა რა შეზღუდა უნდა იყოს რომ ვთქვა რომ ძალიან ხშირია ვარ არის მაგრამ არის ხოლმე ხანდახან ეგეთი შემთხვევები რა იმიტომ რომ აქ ძირითადი massa აგადმოდიან ბავშვები საკეთ მოპირდაპირე მხარეს გაჩერება არის აქ ჩერდებიან იქაც გაჩერება არის აი ამადგენს და ფაქტურად უნდა ერთი ზებრა გადასასვლელი და სიჩქარი შეზღუდა რო იყოს. როგორც ავერსის კლინიკის მარნეულის ფილიალის ემერჯენსის ხელმძღვანელი ხათუნა ებრალიძე აცხადებს, მოზარდის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. ავადმყოფი გაწერილია, ქონდა მედიალური გოჯის მოტეხილობა ცდომით. გაბზარვა ესეთი ადამიანურ ენაზე რომ ვთქვა, დაედო თაბაშირის ლუნგეტი, ნახევარსაათში გაეწერა კლინიკიდან. რაც სხვა ბავშვმა მანქანამ გადამიარა ფეხზეო. შემთხვევის ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მუშაობდნენ. MARNEULİ'nin 6 sayı ictimai məktəb yaxınında 7-ci sınıf şagirdini maşın vurub. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. MARNEULİ'də 6 sayılı ictimai məktəbinin yaxınlığında məktəb şagirdi maşınla vurulub. Eyni məktəbin direktorunun dediyinə görə bu ilk hadisə deyil. Çıxış yolunu isə sürət həddi işarəsi və zebra keçidində görür. Tək çıxış yolunu uşaqların təhlükəsiz şəkildə hərəkət etməsi üçün məktəb qarşısında keçid olmasını və sürət həddi işarəsi yerləşdirilməsində gördüm. Əvvəl burada keçid işarəsi vardı, sonra silindi, indi bərpa olunmasıdır. Belə halların tez-tez olduğunu deyə bilməsək belə, ancaq arada bir baş verdiyini deyə bilərik. MARNEULİ'nin Aversi Klinikasının təcili tibbi yardım şöbəsinin rəhbəri Xatuna İbralidzenin sözlərinə görə yeni yetmənin sağlamlığı təhlükəsi yoxdur. Pasiyent artıq evə göndərilib, sadəcə qırıq vardı. Xəstəxanaya gəldikdən yarım saat sonra evə buraxıldı. Uşağın dediyinə görə onu avtomobili vurub. Daxili İşlər Nazirliyinin əməkdaşları hadisə yerində işləyirdi. MARNEULİ'nin municipalitetin sopel Necmadini Sajaro skola sürüliyat distansiyon rejimse gadavida. Amis mizezi ki skolis 4 pedagogis koronavirusit da impicire bagahta detalepit nahet, çöni momzadebuli siujeti. MARNEULİ'nin municipalitetin skolepsi koronavirusis da piksirebis gamo erti skola sürüliyat distansiyon rejimse gadavida. Informaciyas MARNEULİ'nin municipalitetin sagan manatleblo resurs centris zarmamadgeneli guidastureps. ერთი სკოლა მართლაც გადავიდა დისტანციურ სწავლებაზე სრულად, ვინაიდან მის 4 თანამშრომლებს, რომელსაც ჰქონდა სკოლას, სკოლის ადმინისტრაციასთან მოსწავლეთა შეხება. სწორედ ესენი იყვნენ წარმომადგენლები, ხო და ადგილობრივმა ჯანდაცვის სააგენტომ მიიღო ასეთი რეკომენდაცია, რომ სკოლა სრულად გადაეყვანა. ესე იგი, რაიონში 74 საჯარო სკოლიდან ერთი არის, როგორც მოგახსენეთ, სრულად გადაყვანილი, ხოლო სამი სკოლიდან მთლიანობაში 5 ცალკეული კლასი არის დისტანციურ სწავლებაზე გადაყვანილი. შეგახსენებთ, რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო 2021-2022 სასწავლო წელს საკლასო ოთახებში მიმდინარე წლის 4 ოქტომბერს განახლდა. MARNEULİ Belediyesinin Lejbədin məktəbi tamamilə distan təhsil rejiminə keçib. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz.
Marneuli Belediyesi'nde koronavirüse yoluxmalına göre bir məktəb tamamilə distan təhsil rejiminə keçdi. Sözü gedən məlumatı Marneuli Belediyesinin Təhsil Resurs Mərkəzinin nümayəndəsi təsdiqləyir. Bəli, bir məktəb tamamilə distan təhsil rejiminə keçdi. Ona görə ki, yoluxan əməkdaş şagirdlərlə təmasda olub. Buna görə də Yerli Səhiyyə Agentliyi məktəbin tamamilə distan təhsil rejiminə keçməsini tövsiyə etdi. Rayonda 74 məktəbdən biri tamamilə onlayn rejimdədir, lakin 3 məktəbdən ümumilikdə 5 sinif distan təhsil rejiminə keçib. Xatırladaq ki, ölkədəki epidemioloji vəziyyətlə əlaqədar olaraq 2021-2022-ci tədris ili bu il oktyabrın 4-də sinif otaqlarında bərpa edilib. Marneulis munitsipalitetshi sezonuri gripebis vaktsinatsia daiqo. Am droistvis khalakshi 400 doza vaktsinis 400 doza shemotanili. Detalebze Lela Khashiladze mushaobda. Marneulis munitsipalitetshi sezonuri gripis tsatsinaamde guatsrebi daiqo. Agnishnuli vaktsinebi im risk jgupebistvisa ganqutnili rogoritsa orsulebi, shakris diabetis mkhone pirebi, dializze mqopi patsientebi da med personali. Პირველი ეტაპისთვის მივიღეთ 400 დოზა გრიპის ვაქცინა. პირველი ეტაპი განკუთვნილია რისკ ჯგუფებისთვის, ანუ ექიმებისთვის, დიაბეტის მქონე პაციენტებისთვის, დიალიზზე მყოფი პაციენტებისა და ორსულთათვის. ვაქცინაციის პროცესი უკვე დაიწყეთ და აქტიურად მიმდინარეობს. სეზონური გრიპის ვაქცინები უკვე გადაეცათ მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებულ კლინიკებს. Marneuldə mövsümü qripə qarşı peyvənd prosesinə başlanılıb. Ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marneuli Belediyesində mövsümü qrip peyvəndinə başlanılıb. Bu peyvəndlər hamilə qadınlar, diabetli xəstələr, dializ xəstələr və tibb işçiləri kimi risk qruplar üçün nəzərdə tutulub. Biz 400 doza qrip vaksinası hal-hazırda almışıq birinci etap üçün. Birinci etapda nəzərdə tutulur risk qrupunda olan əhali, yəni həkimlər, dializdə olan xəstələr, diabetli xəstələr, bir də hamilə qadınlara vurulacaq birinci etap. Bu vaksinaların hamısı paylanıb yerində. Bu saat hal-hazırda vaksina başlanıb olunur. Mövsümü qrip peyvəndi artıq Marneuli Belədiyəsindəki klinikalara təqdim edilib. Ახლა კი ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი 19 ოქტომბრის მნიშვნელოვანი ფაქტების შესახებ. 1813 წლის 19 ოქტომბერი ლაიფციგის ბრძოლაში ნაპოლეონ ბონაპარტემ ერთ-ერთი უმძიმესი დამარცხება განიცადა. 1863 წლის 19 ოქტომბერი იელის, პრინსტონის, კოლუმბიისა და რატგირის უნივერსიტეტები ქმნიან ამერიკული ფეხბურთის წესების პირველ კოდექსს. 1921 წლის 19 ოქტომბერი ლისაბონში სამხედრო გადატრიალებისას მოკლეს პორტუგალიის პრემიერ-მინისტრი და სხვა პოლიტიკოსები. 1933 წლის 19 ოქტომბერი გერმანია ერთელიგიდან გამოდის. 2003 წლის 19 ოქტომბერი დედა ტერეზა პაპმა იოანე პავლე მეორემ წმინდანად შერაცხა. ინდი ისა 19 ოქტომბრიდან ჰანსა ჰადისელალ ნესეჩილდინიზ დეიქ. 19 oktyabr 1813-cü ildə Napoleon Bonapart Leipzig döyüşündə ən ağır məğlubiyyətlərdən birini yaşayıb. 19 oktyabr 1873-cü ildə Yeli, Princeton, Columbia və Rutgers universitetləri Amerika futbol qaydalarının ilk kodeksini hazırlayıb. 19 oktyabr 1921-ci ildə Lisabondakı hərbi çevriliş Portuqaliya baş nazirini və digər siyasətçiləri öldürüb. 19 oktyabr 1933-cü ildə Almaniya Millətlər Liqasından çıxıb. 19 oktyabr 2003-cü ildə Ana Terezi Papa II. Yohan Pavli tərəfindən müqəddəsləşdirilib. Გამვლელი დღეღამის განმავლობაში საქართველოსში COVID ინფექციას 36 პირი ემსხვერპლა. თუ როგორი ეპიდვითარებაა ქვეყანაში, მას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 5,729 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსისგან ქვეყნის მასშტაბით 2,082 მოქალაქე გამოჯამრთელდა. 26 COVID ინფიცირებული პაციენტი კი გარდაიცვალა. 19 ოქტომბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 670,542 შეადგენს. მათ შორის გამოჯამრთელებულია 616,937 მოქალაქე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კორონავირუსით ქვეყნის მასშტაბით ჯამში გარდაცვლილია
9546 პაციენტი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirus səbəbilə 36 vətəndaş dünyasını dəyişib. Epidemiya vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız sözcəti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 5739 yoluxma qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 2082 vətəndaş sağlıb, 36 pasiyenti isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bu günə də ümumilikdə yoluxmalı 670.552-ni təşkil edir. Onlardan 616.937 vətəndaş sağlıb, 9546 pasiyenti isə dünyasını dəyişib. 61 nəfər karantin rejimində, 5570 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 1020 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Qonaqlarımız xəlindəli yəmidis proqnozu gəli, çünki qətəli sürülü bitkəm şüdəbə bitinə xoğamdiz. Bugünlük bu qədər, sabahın hava proqnozu siz gözləyir. Sağ olun, salamat qalın.